მოგესალმებით ჩემო გამომწერებო, ჩემო მეგობრებო. დავასრულე კიდევ ერთი შეკვეთა ნავახას ტიპისდანა. ამ შემთხვევაში შევეხე ესპანურ მოტივებს შეკვეთაში. ასეთი შეკვეთა შემომივიდა და თვითონ ელემენტებიც გამოვიყენე თვითონ დანაში ესპანური. ესეთი გამოვიდა. ესეთი დანაა. აქ ტორიადორია გამოსახული წინ, ხარია ფონზე. გრავირებაში. აქ ფლამენკოს მოცეკვავე ქალბატონი, გოგონა. აქ კუდზე ჩვეულებრივი ორნამენტიკა. პირზე იგივე ტორიადორი, ხართან მებრძოლი და აქაც ტორიადორი, ხართან მებრძოლი. დანარჩენი ორნამენტიკაა გატარებული მთელ პირზე. მასალას რაც შეეხება არის NFT ფოლადი, 8-6 NFT, მაღალნახშირბადოვანი ლეგირებული ფოლადი, ანუ გამდიდრებული ფოლადი. დანის სრული სიგრძე გახლავთ 40 სანტიმეტრი და 5 მილიმეტრი. პირის სიგრძე გახლავთ 19 სანტიმეტრი. სისქე 3 მილიმეტრი. პირი, ფიქსატორი და კუდი გახლავთ 8-6 NFT. ეს არის მაღალნახშირბადოვანი გამდიდრებული ფოლადი, ანუ ლეგირებული ფოლადი. ტარის კორპუსს რაც შეეხება გახლავთ 304 მარკის უჟანგავი ფოლადი და აი ეს შავი ტარის მასა გახლავთ ცეცხლგამძლე შავი ებონიტი. ასეთი გამოვიდა ერთობლიობაში. გრავირებები როგორც ყოველთვის ხელით შესრულებული. გრავირების სიღრმე 0.2 მილიმეტრი. აქ როგორც ყოველთვის ჩემი პროფესიული დამღა გახლავთ. აი ეს. სიმტკიცეს რაც შეეხება 61-62-მდე როკველის შკალით.